დარკონს კურსანტია მხოლოდ არა რომ ნაციონალურ მოძრაობის გადაჭერი იყო ფაქტიურად ყველა მაგ დროს. მინდა გითხრათ მაშინ პარტიის თავმჯდომარე არ ვიყავი, მაგრამ ვიცი რომ ბატონ დარკონსანტია მთლიანი დირექციით ვინციპლენიკა საპარლამენტო არჩევნების დროსაც ყველა ნაციონალურ მოძრაობის გადაჭერი იყო და ნუ შემდეგ როდესაც წავაგეთ ასე ვთქვათ არჩევნები და უბრალოდ მეორე ადგილზე გავედით, მის შემდეგ უკვე გაიყო გზები. ვადასტურებ, რომ რა თქმა უნდა ის იყო ნაცუძრაობის ხარდამჭერი. ხალხი შეგროვება იქნებოდა თუ საარჩევნო აი პროცედურებში რაღაც კვერჩი დგომა, კი ბატონო, მაგრამ ფინანსური რამდენად იყო, ნამდვილად არ ვიცი. საქართველოს მინისტრის, ყოფილი მინისტრი ვანა მერაბიშვილის მიმართ. კი, ესეც ცნობილი ფაქტია, ხო. რა თქმა უნდა და მეგობრობდა თუ ახლობლობდა, არ ვიცი ახლა რა სიახლოვე ქონდათ მათ, მაგრამ მაგით ამაყობდა კიდევაც და ბევრს კიდევ ეუბნებოდა და არ ვიცი ამას რა ხასიათი ქონდა, უბრალოდ მე ამასთან და ამასთან მეგობრობდა, აი მერე დასკვნები თვითონ უნდა გამოიტანა იმ ადამიანს, ვისაც ეუბნებოდა ამას და სურათიცა კიდევ და ეს ცნობილი ფაქტია და მე ამაში ცუც არაფერს არ ვხედავ შეთაშორის რომ ასე მეგობრობდა და სურათიც ეგი და არანაირი პრობლემა არაა, მაგრამ შემდეგ როდესაც აგინეთ მე იმთავრობას, ვისთანაც გვერდში იყავი და ვისაც გვერდში ედექი და თურმე ატერორებდნენ და თურმე აი როგორ ატერორებდნენ, მე აღვიცი როდესაც აღვიცი ბაზარი მაგ პერიოდში შეიქმნა და მაგ პერიოდში რემონტიც გააკეთა და მთელი რაც განახორციელა ბაზრის ტერიტორიაზე ეს გაუმჯობესება კეთილმოწყობა იმ პერიოდში მოხდა და რა კუთხი აი რას ნიშნავს დატერორება არ ვიცი და ძალიან გასაგვირია რომ ასეთი ადამიანი მითუმეტეს მე კარგი კუთხით ვიცნობდი მაგას რომ იმ პერიოდში ახლოს იყო ახლა კი პერიკეთ უკაცრავად და აგინებს იმ წინამთავრობას რომელიც მას გვერდში ედგა და თვითონაც გვერდში ედგა იმ მთავრობას და ანუ ეს გასაგვირია მაგისგან აი ესა მეტი არაფერი.